მშვიდობა არ მოგვაკლოს ძვირფასო მსმენელებო, წყალობა და კურთხება ღმერთმა, ამინ. დღეს ვაგრძელებთ საუბრებს ევოლუციის თეორიის შესახებ. ამჯერად ჩვენი განხილვის საგანი იქნება ევოლუციის განვითარების პრეტენზიები სულიერ სფეროში, კერძოდ საღვთისმეტყველო კუთხითაც, რამაც გამოიწვია ეს ევოლუციური სულისკვეთების შემოჭრა თვით მართლმადიდებელ ეკლესიაშიც კი. რამ გამოიწვია ეს პროცესები, რა სულიერ საფუძვლებს ფლობს ეს ევოლუციური თეორია, ჩვენ ამის შესახებ ვისაუბრეთ, ის განიხილება როგორც ზოგადად პროგრესის სახეობა, ანუ ყველაფერი პროგრესირებს, ყველაფერი მათ შორის ადამიანი, მისი ინტელექტიც, არა მარტო ბიოლოგიური თუ მცენარეული სამყარო, არამედ მთელი კოსმოსი ევოლუციონირებს და შედეგად ცხადია ადამიანიც ხდება აი ამ ევოლუციის შედეგი და აი ამ შედეგის შესაბამისად ადამიანი წარმოქმნილი დაბალი ასეთი მაიმუნებისაგან ის უნდა გახდეს შემდეგ უფრო უზენაესი არსება ზე ადამიანი, ზე რასა, ეს არის ის იდეოლოგია, მოკლედ რო ვთქვათ, ევოლუციის თეორიის საფუძვლები, რასაც ეწოდება. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ სწორედ იმაზე, რომ ადამიანებმა, ევოლუციონისტებმა განაცხადეს ესეთი რამ, რომ არა მარტო ზოოლოგია და ბიოლოგიაში, არამედ თვით სულიერ სამყაროშიც თვით საღვთისმეტყველო სფეროშიც უნდა მოხდეს ევოლუციური ცვლილებები. და რას ნიშნავს ეს? და ვინ იყო ამის ფუძემდებლები? ჩვენ ძირითადად ვისაუბრებთ ორი პიროვნების შესახებ. ეს იყო ერთი იყო გამორჩენილი კათოლიკე მეცნიერი და ამავე დროს სასულიერო პირი ტეერ დე შარდენი და მეორე პიროვნება არანაკლებ პოპულარული თავისი ესეთი შეხედულებებით გახდათ საკმაოდ გრძელი გვარი აქვს პიერ ლე კონტე დუ ნუი, რომელიც იყო მე-19 საუკუნეში პარიზში მცხოვრები პიროვნება, შემდეგ მის გარდაინაცვლებს ნიუ-იორკისკენ და ასევე ევოლუციონისტი ცნობილი, რომელმაც სწორედ აი ამ იდეას ჩაუყარა საფუძველი, რასაც ჩვენ ვსაუბრობთ. სახელდობ, რომ ჩვენ ტრანსფორმაციის დასაწყისში ვიმყოფებით, რაც უმაღლესი რასის გამოჩენით დასრულდება. ევოლუცია ჩვენს დროში გრძელდება, არა ფიზიოლოგიასა და ანატომიის სიფტყეში, არამედ სულიერ და მორალურ დონეზე. ჩვენ ევოლუციის ახალი ფაზის სხუბლზე ვიმყოფებით. ეს არის მეტად მნიშვნელოვანი გამონათქვამი იმათვის, ვინც ცდილობს, რომ ევოლუციის თეორია სწორედ რომ სულიერ სფეროში წამოიყვანოს და რა კუთხით განიხილება აქ სულიერ სფეროში რა ხდება? აქ ქრისტე უკვე არ არის ის მართლმადიდებლური მხსნელი სოფლისა და მეორე იპოსტასი წმინდა სამებისა, რომელიც მოვიდა ქვეყნა და განკაცდა და თავისი ჯვარცმითა და აღდგომით და ღვთაებრივი სწავლების და ეკლესიის დაარსებით მოიტანა ჭეშმარიტი სარწმუნოება ქვეყანაზე. ეს ქრისტე სულაც არ არის მათთვის მისაღები, არამედ ევოლუციური ქრისტე გვაძლევს იმის მტკიცებულებას, რომ ეს განხორციელებადიაო, ამბობს ის ევოლუციურ თეორიაზე, იმიტომ რომ ის არის სოციალური იდეალური პიროვნება. რას ნიშნავს ეს სოციალური წარმოჩინება ქრისტეს? ვინ იყო ქრისტე ჩვენთვის? ყველამ კარგად ვიცით, რაც უკვე ვთქვი, ხოლო მათთვის ის არის უბრალოდ სუპერ ადამიანი. სრულყოფილი ადამიანი, გამორჩეული თავისი ნიჭებით და რომელსაც უნდა ბაძავდეს სხვა და აქ მეტი არაფერზეა საუბარი. ანუ აქ ევოლუციის სახეობა შემდეგნაირად განიხილება, რომ თუ მაიმუნისაგან წარმოიშვა ადამიანი, შემდეგ ამ ადამიანმა თავის სრულყოფილებისკენ უნდა ილტოდეს და გახდეს ქრისტესნაირი სრულყოფილი თავისი ადამიანური თვისებებით და შემდეგ ეს არ არის ოღონდ დასასრული და არ უნდა ვიფიქროთ, რომ ისინი ქრისტეში რაიმე უზენაეს
ღმერთს აღიარებენ. არავითარ შემთხვევაში ის მათთვის არის რიგითი სუპერ ადამიანი, იდეალური ადამიანი, მართალია, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ის არ არის ღმერთი. და ეს სამყარო კი აუცილებლად უნდა შეიცვალოს, მათი აზრით, ისინი ამბობენ, რომ ამ მწვერვალისაკენ, რომელზეც უნდა აღმოჩნდეთ ყველა ჩვენთაგანიო, იმ მწვერვალზე მისასვლელი გზა არის სხვადასხვა გვარი. ანუ ისინი თვით ამ რელიგიებში ხედავდნენ ძმამდადანო ჭეშმარიტებისკენ მავალ გზას და აი ამ ჭეშმარიტებას ისინი სულაც არ ხედავენ მართლმადიდებლობაში, ამავე დროს იმ მწვერვალში სულაც არ იგულისხმება სამოთხე და სასუფეველი, არამედ აქ საუბარია კიდევ გარდამავალ პერიოდზე, რომლის შედეგადაც ადამიანი კიდე რეინკარნაციულ თემას განიცდის და კიდე უფრო კოსმოსურად, კიდე უფრო სრულყოფილდება და რაღაცა ეონს წარმოადგენს ზოგის მოსაზრებებით კიდე ეს იქნება ის ახალი ერა, ახალი ეპოქა, ანუ ქილიასტური სამყარო, რომლის ესეთი მარადიულად ნეტარ მდგომარეობაში მყოფები დაემკვიდრებენ ეს ზერასის უკვე ჩამოყალიბებული ტიპაჟის ადამიანები. ანუ ის ადამიანები, ვინც გადაურჩება აი ამ დარვინისებულ ევოლუციას, სადაც საუბარია უძლური ადამიანების განადგურებაზე და ძლიერის ფორმირებასა და ჩამოყალიბებაზე, რაზეც ვისაუბრეთ ჩვენ. ანუ აქ ორი თემა არის დასახული მათ მიერ. პირველი, რომ ეს ევოლუციის თეორია არის საყოველთაო და ის მოიცავს მთლიანად ადამიანს და უნდა დასრულდეს ზიადამიანის და უმაღლესი რასის წარმოქმნით და მეორე ეს ადამიანები ევოლუციონისტები ამბობენ რომ შესაქმნის წიგნი, ანუ დაბადებისა ბიბლიური წიგნი უნდა იქნეს ახლებურად განმარტებული. ანუ მათთვის მიუღებელია ადამიანის ზოგადად დაცემის თემა, ანუ ზოგადად ცოდვაზე საუბარი, ეს არის ყოველად მიუღებელი მათი მოსაზრებისთვის და ეს ადამიანები ამბობენ რომ უნდა მოხდეს ესეთი დაბალი ადამიანებიდან წარმოიქმნას ზე ადამიანი. და ხედავთ ჩვენ ამას უკვე თანამედროვე ღვთისმეტყველებშიც სამწუხაროდ განსაკუთრებით მე-20 საუკუნის დასაწყისის აი თქვათ მეინდორფი ამბობს უკვე რომ და მითოლოგიასაც კი ადარებს ძველი აღთქმის სასწაულებს და სულაც არ მიიჩნევს ის საფრთხო გამოცხადებად იმ უტყუარ ჭეშმარიტებას, რაც ბიბლიაში წერია. ასე რომ ესეთი რამ უკვე შემოიჭრა საღვთისმეტყველო სფეროში და კიდევ უფრო სერიოზული კვალი და ასე თქვათ შედეგი აი ამ კუთხით დაგვიდო ჩვენ ტე შარდენმა. ეს პიროვნება გაცილებით უფრო ქარიზმატული გახლავდა ევოლუციური თეორიის სადმი განსაკუთრებულად განშვალული და სერიოზული მიდგომებით იყო და ის ამბობდა ესეთ რამეს რომ ხდება ერთგვარი უნივერსალიზაცია კაცობრიობისაო, აი ამ ევოლუციის თეორიის თანახმად და აი ამ გამოცხადებას, რომელსაც ის ევოლუციის თეორიას უწოდებს, უფრო და უფრო მეტი ადამიანი აღიარებს, მიუხედავად იმისა, რომ ის იქნება ქრისტიანი, ათეისტი თუ სხვა რელიგიის წარმომადგენელიო. ანუ ევოლუციურად უნდა იქნას გააზრებული მთელი სამყარო და ეს ცალკეული რელიგიები უნდა იქნეს წარმოჩენილი როგორც ცალკეულ გზად ჭეშმარიტებისაგენ და არა თვით ჭეშმარიტება, როცა ჩვენ ვამბობთ რომ მართლმადიდებელი ეკლესია არის ერთადერთი ჭეშმარიტი რელიგია. ნახეთ კიდევ ერთი მისი ფრაზა. თანამედროვე სამყარო ეს არის ევოლუციის სამყარო, აქედან გამომდინარე სულიერი ცხოვრების სტატიკური კონცეფციები ახლებურად უნდა ჩამოყალიბდეს, ხოლო ქრისტეს კლასიკური სწავლება ახლებურად განიმარტოს. ანუ სტატიკური კონცეფციებში ცხადია იგულისხმება დოგმატური ცნობიერება დედა ეკლესიისა, სადაც სოფლიო კრებების მიერ განსაზღვრულია უტყუარი ჭეშმარიტება და დადასტურებული როგორც უსთომელი კრიტერიუმი ჩვენი მართლმადიდებელი ეკლესიისა და მისი აზრით მართალია ის კათოლიკე სასულიერო პირი იყო, მაგრამ იქაც ხო ჰქონდათ კანონები, იქაც აი ეს ევოლუციური თეორია შეიტანა მან და აი ესეთი სერიოზული ბიძგი რელიგიური კუთხით მიცა აი ამ
საწყისებს და აი ამ საწყისების შედეგად გაჩნდა ისეთი რელიგიური ორგანიზაცია, როგორიც არის ეკუმენიზმი, რომელიც სწორედ აი ამ უნივერსალიზაციის თემით არის დაკავებული, ანუ შექმნას უნივერსალური რელიგია, ეს უნივერსალური რელიგია იქნება გაერთიანება ყველა იმ ქრისტიანული კონფესიებისა თუ სხვა კონფესიებისა და რელიგიებისა, რომლებიც შემდეგ შექმნიან ერთ უნივერსალურ რელიგიას. ანუ აქ ნახეთ როგორი სვლა არის პირდაპირ მიდის საუბარი იმაზე, რომ აი ამ ევოლუციამ უნდა გაანადგუროს მთლიანად ძველი ამბები, სულ მუდამ უნდა ხდებოდეს სიახლის შემოტანა მათ შორის ისეთ სტატიკურ თემებში, როგორც არის დოგმატიზმი მართლმადიდებელი ეკლესიისთვის, რომელიც არის ჩვენთვის უცვლელი და ამისთვის ეწირებოდა მართლმადიდებელი სასულიერო თუ საერო დასი და აი ამის შედეგად უნდა ჩამოყალიბდეს შემდეგ ახალი ზე რელიგია და რომელიც ამავე დროს ზე რასა, რომელიც იქნება ჩვენი მართლმადიდებლური სწავლების თანახმად, სწორედ ის ეკუმენისტური რელიგია და პანეკუმენისტური სამყარო, რომელიც აი ამ ეკლესიების და მთლიანად რელიგიების კონსოლიდაციას დაისახავს მიზნად და მეორე ზერასის ჩამოყალიბებაში დაეხმარება ის გლობალური პროცესები და გლობალიზმი, რომელიც აი ამ კუთხით მოქმედებს. ანუ სხვადასხვა სფეროებიდან ერთი მიზნისაკენ სვლა მიმდინარეობს და ამას ძალიან კარგად უწყობს ხელს ეს ევოლუციური თეორია, რომელიც ამბობს, რომ არავითარი ძველი, მუდმივად პროგრესირებადი უნდა იყოს სამყარო, ადამიანი და მისი სულიერი და მორალური მხარეებიც ამავე დროს უნდა პროგრესირებდეს. ამიტომაც დღეს ვხედავთ აი ამ რევოლუციას არა მხოლოდ სოციალურ რევოლუციებზე გვაქვს საუბარი, არამედ ანთროპოლოგიური, არამედ ადამიანი პირდაპირ გაილაშქრა მან ღვთის დაადგენილი კანონებისა და წესის წინააღმდეგ, როცა საუბარია რომ ღმერთისგან არის შექმნილი ის და რომ ადამიანს მიცემული აქვს თავისი სქესი და თავისი წესი და კანონი და ზნეობრივი ნორმა არსებობს, ამაზე ყველაფერზე უარს ამბობენ, იმიტომ რომ მათთვის არ არსებობს ცოდვის არსი, მათთვის ყველაფერი არის ცვალებადი, უნდა მოხდეს სამყაროს შეცვლა და აი ამ სამყაროს შეცვლის პროცესში ყველაფერი მათ შორის ის თუნდაც სიწმინდეები უნდა იქნეს დანგრეული და განადგურებული. აი ასეთი ახალი ადამიანის ფენომენის ჩამოყალიბება ტერ დე შარდენის აზრით არის მთავარი ამოცანა. ის ამბობდა ასეთ რამეს, რომ როგორც საჭიროა ახალი ფიზიკის ჩამოყალიბება, ესევე უნდა ჩამოყალიბდესო ახალი ქრისტიანობა. სულ ახალ ასეთ მოსაზრებებს გვთავაზობენ ის, მაგრამ რა არის ეს რეალურად ეს მცდელობა, საიდკენ მიყავს ამას ადამიანები? ჩვენ დავინახავთ, თუ კარგად გავაანალიზებთ აი ამ სიტყვებს, რისი თქმაც უნდა მას, ნახეთ ევოლუციის აი ამ პროცესში ქრისტეს სხეული წყალებში იძენს ფორმას სამყაროში. ეს არ არის მართლმადიდებლური ქრისტე, არამედ უნივერსალური ქრისტე ან ზე ქრისტე, რასაც ტერის განსაზღვრავს როგორც ქრისტესა და სამყაროს სინთეზს. ნახეთ, ეს არის ევოლუციონერებადი ქრისტე, ანუ ქრისტე თავად ევოლუციას განიცდის. ჩვენ ვთქვით, რომ ჯერ ადამიანი, ჯერ მაიმუნისგან შეიქმნა ადამიანი, ხომ ადამიანმა უნდა მივიდეს ქრისტემდე, როგორც სრულყოფილ ადამიანამდე, მაგრამ თავად ქრისტე სრულყოფილება და უტყუარი ჭეშმარიტებაც თვითონ წარმოიდგენ კრეხელობის დონე, უნდა მოხდეს აი ამ ევოლუციის ქვეშ, ქრისტემაც უნდა განიცადოს ევოლუციონერობა, ანუ შესაბამისად ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტიანობა განიხილება არა უტყუარ ჭეშმარიტება, არამედ რიგით რელიგიად, რეგიონალურ რელიგიად, რომელმაც შეიძლება შეთავაზოს საზოგადოებას რაღაცა ნაწილი ჭეშმარიტებისა, თუმცა არა სისავსის სახით. აი ეს არის ის ევოლუციონიზმის ტრაგიზმი, რომელზეც გვინდოდა ჩვენ გვეთქვა და რამაც ჩაუყარა საფუძველი ისეთ ეკუმენისტურ ხედვას, როგორც შემდეგ უკვე ეს მე-19 საუკუნის ამბებს გიყვებოდით და იქ ჩაიყარა ეს საფუძვლები, ამის შემდეგ უკვე აი ამ სწორედ ნიადაგზე ევოლუციისა და
აი ამ რევოლუციური, ასე ვთქვათ, შემართებისა რელიგიაში, სულიერ სფეროში წარმოჩინდება ეკუმენიზმი თავისი სახით, როგორც დღეს უკვე ვხედავთ ჩვენ აქტუალურ ფაზაში შესულს. ანუ როცა ყველა რელიგია ილტვის ერთიანობისაკენ, ერთი რელიგიის ჩამოყალიბებისაკენ, რომლის თავი იქნება ანტიქრისტე. ჩვენ ცხადია ცალკე მიუძღვნით თემას ეკუმენიზმისა და პანეკუმენიზმის საკითხებს, ჩვენ ცალკე უნდა განვიხილოთ ასევე გლობალიზმის სფერო და სხვა მსოფლმხედველობები თუ რელიგიები, რათა კიდევ უფრო კარგად წარმოვაჩინოთ ის დესტრუქციული სულიერი სურათი, ფონი, რომელიც ყალიბდება ჩვენ სამყაროში, რომელსაც არავითარი ადგილი და არავითარი სიმართლესთან თანაბრობასა და თანატოლობასთან ჩვენ მას ვერ გავაიგივებთ. ღმერთმა დაგლოცოს, შეგვიწყალოს და გვაკუთხოს ჩვენ და სრულიად მართლმადიდებლური სამყარო. ამინ.